ეს ისტორია ჩემთვის სხვა რომ მოიყოლა, არ დავიჯერებდი ალბათ არასდროს სიმწეროს 20 კვირის ბავშვი და ესეთი ჯამთელი ახლა როგორც მიყავს, ცოტა არარეალურია თავიდან პირველი დღიდან ყველა მეუბნებოდა რომ ალბათ სასწაული მოხდება და მართლა მოხდა სასწაული პირველ რიგში ძალიან ბედნიერი ვარ რომ მოვხდი გაგუაში, იმიტომ რომ ისეთი გარემო, ისეთი პირობები, ისეთი პერსონალი დაწყებული სანიტრიდან დამთავრებული არის ნებისმიერი ადამიანი ყველა ფილმად გიღიმის და თან მდგომარეობაში ამდგომარეობაშიც ვიყავი, ძალიან რთული იყო ყველა დეტალს ვაქცევდი ყურადღებას და აი თბილი დამოკიდებულება დაწყებული მშობიარობიდან დამთავრებული დღემდე, რა ვიცი, მთელი ცხოვრება მე მახსოვრება და მადლობის მეტი არაფერი გვეთქმის გაგუას კლინიკისთვის და თითეული ექიმისთვის, ექთმისთვის და ყველა ადამიანისთვის, ვინც მიიღო მონაწილეობა ელენეს გამოჯამრთელებაში. დიდი მადლობა. ელენე, ეს მოსულობის 24 კვირის ვადაზე დაიპატა ჩვენს კლინიკაში საკმაოდ რთული გზა გავლეთ ერთად ოპტიმალური გამოსავლის მისაღწევად. ნაბიჯ-ნაბიჯ მივიწევდით წინ. ეს არის სასწაული. აი, სულ ხოლმე მახსენდებათ, რომ მეუბნებოდით და სასწაულები ხდებაო. დღეს ვაცილებთ მას ის ნამდვილ სახლში. практикуем джамтас და ბედნიერს. როცა ვარტოს შეგვიდა იმედი მაქვს როგორც ახლა იმ შეგვიდა ეს ცხოვრება. ეს გარეშე. მადლობა. შემოწმებით. სულ უფრო ჯერ შეგვიდა. ანუ ეს ის თუ მადლობა ნიყო.